Lilu, ჩემი ლამაზი, ამაში მოკვი. რა ლამაზი გოგო, რა ლამაზი გოგო. ვივი, რა საყვარელი ვარო. დედა სიყვარული. Lilu, გამარჯობა, Lilu. როგორ ახარ? როგორ ახარ? დედა. რამდენი წლისაა ლილუ? ერთი. ერთი. აჩა. აჩა. ერთი. ერთი თითი მაჩენი ერთი თითი. ჩემო ლამაზ. აი ესე ხო, დე, კი ესე, დე. აჩა. კარგი გოგო ხარ, ჭკვიანი. ბალო კაჩო. აი ეს დღეს არციო სხვათა შორის უცნაურად არციო გუშინ ისეციო და დაწინა დღეებში ახლა არციო ისეთი კარგი ამინდი ეს დღის საღამო ძალიან კარგი საღამოა არცო ესენი როგორ ჩანს ნახეთ ოპი გუში რანაირად ჩანს და მომასია ეს არის ჩემი ძმისშვილი. ვივი, ვივი. მოგწონს მამიდა გარეთ? დედა ბონდი. დედა მოჩი. დედა აგერ არის. დედა ბონდი. ესე. არის ლამაზი გოგო. აკა. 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 მაკა. ესე რომ ჩამოვარდე მამიდა? არ გეშინია? ჩამოხვალ. Это домик, это домик. Я в доме, я в доме, я в доме. Я не в доме. ლუკა ჩამოდი დე. მოდი დე. ოპა. ლილუ. რა სერიოზული ხარ? რა სერიოზული ხარ? ჰაბა. მოგწონს დე, ლილუ. ლილუ. მოგწონა დე. უნიკოდინო მაინც მეტია 2%-ია. Я не знаю, я не знаю. Ой, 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 я не знаю.